Цире да сашоло бизнес истис да бегру шегават яни сага да сахадо режими шесахем тауробаса да бизнес шорис гия диалоги га имерта. Шахудра сорасамни метарме даестро да бегру шегават яни режими цире метарме бистис пирвели иврици да намокмента. Цире бизнес и статус яни чебат метарме физикур пирепсомл таертобли вишему саварит слизган молубаши. Икнеба хутасията сларам деннасот манам диарсабули асията силарисам. Цели бизнес из Даса Бегришему Савалики и Бегребаерт процентияни гана гветит нацлад хути проценти са масштабори сага да саха до режими асоцията сам де мецарме физикур пивсехеба. Ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი კომუნიკაციები, მისათვის რომ ესეთქა უფრო დეტალურად გავიგოთ ბიზნესის საჭიროებების შესახებ, მოგეხსენებათ, მცირე და საშუალო ბიზნესი ეს არის ჩვენი მთავრობის მთავარი პრიორიტეტი. რამოდენიმე დღის წინ დაიწყო ახალი პროგრამა, რომელიც უპრეცედენტო დაბალკ საგადასახადო რეჟიმს აწესებს მცირე ბიზნესისათვის. ჩვენ გვინდა პირველი კვირა პრაქტიკულად აღნიშნული რეფორმის გავაანონზოთ, შევხედოთ, გვაინტერესებს როგორ მიმდინარეობს რეგისტრაციის პროცესები და ზოგადად რა პრობლემატიკა, რა პრობლემები აწუხებს ბიზნეს აღნიშნული თვალსაზრისით. თქვენით რომ გარდა საგადასახადო ნაწილისაც ჩვენ ეკონომიკის სამინისტროს შემავალი საჯარო სამართლის იურიდიული პირები, მათ შორის აწარმოებს საქართველოში და ინოვაციური ტექნოლოგიების სააგენტო, სხვადასხვა ტიპის სახელმწიფო პროგრამებს ვახორციელებთ, რომლებიც უშუალოდ დაკავშირებულია მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებასთან და გვაქვს ძალიან ბევრი როგორც არსებული პროექტი, ისე საკმაოდ წარმატებული პროექტები. ძალიან კარგი ფორმატია საჯარო კერძო დიალოგის, როდესაც უშუალოდ კითხვა-პასუხის რეჟიმში ხდება პირველი პირებისგან ინფორმაციის როგორც მიწოდება, ასევე შემდეგ პასუხების გაცემა და განმარტებების გაკეთება, უფრო დეტალური ახალ ინიციატივაზე ესეთი შეხვედრები კიდევ გაგრძელდება სავაჭრო პალატის ორგანიზებით.